აღჭურვის განვითარების მიმართულებით საგრანტო შესაძლებლობა. მთავარი პირობა გვაქვს, რომ ახალგაზრდების საინიციატივო ჯგუფებს, მოსწავლეებსაც, ოღონდ 18-დან 29 წლამდე აქვს ახალგაზრდული მრჩეველთა საბჭო არის დაუჭირეთ შარშან ახალგაზრდული იდეიანი პროექტი შეიძლება სულ აი მაგალითად გრიგოლეთში რაც მუნიციპალიტეტი ეს სამკუთხედი უნდა რომელსაც გვეგმავთ, ეს არის სკაუტების უკვე წლებია ამ ბანაკს, ნუ აქ უკვე იქიდან დაბრუნებულები კიდევ თავის მერე უკვე ოღონდ ნუ ეს არ არის რაღაც საქართველოში და არ იყო ისეთი შავარში იმყოფებოდა ზაფხულში, სადაც ვიცი რომ ბატონი გივი იმყოფებოდა წინა კვირას. ახალგაზრდების და ახალგაზრდული პოლიტიკის მხარდაჭერა ჩვენი გუნდის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია, სწორედ ამ მიზნით დღეს ახალგაზრდობის სააგენტოსთან გავმართეთ შეხვედრა, მოვისმინეთ საინტერესო პრეზენტაცია და ის მიმართულებები, რასაც სააგენტო მომავალ პერიოდში მუნიციპალიტეტებთან თანამშრომლობით გეგმავს, ჩვენთვის მნიშვნელოვანია შედეგზე ორიენტირებული ახალგაზრდული პოლიტიკის გატარება. შეხვედრა გვქონდა გურიის რეგიონში, სადაც სამივე მუნიციპალიტეტის მერს და ახალგაზრდობაზე პასუხისმგებელ პირებს მივაწოდეთ ინფორმაცია ახალგაზრდობის სააგენტოს მიერ დაგეგმილი აქტივობების შესახებ. საკმაოდ საინტერესო დისკუსია იყო, გამოიკვეთა სიახლეები, რომლის ფარგლებშიც ჩვენ მჭიდროდ ვითანამშრომლებთ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებთან.